შეაბრუნეთ ნომერი 41 და შემოხაზეთ 14. ამ სიტყვებით მიმართა დღეს ნინო ბურჯანაძემ საკუთარ ამომრჩეველს. დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველოსთვის პრეზიდენტობის კანდიდატმა წინასაარჩევნო შეხვედრა ზუგდიდში დღის 5 საათზე გამართა. ერთსაათიან გამოსვლაში ბურჯანაძემ საარჩევნო პროგრამაზე ისაუბრა და რამდენიმე საკითხი განიხილა. მან რეგიონში მცხოვრებ მოსახლეობას სამართლიანობის აღდგენის პირობა მისცა. ბურჯანაძემ გააკრიტიკა კოალიცია ქართული ოცნების პრეზიდენტობის კანდიდატი და გიორგი მარგველაშვილი დებატებში გამოიწვია. მე მათピრდები რომ არც მათოხლართები იქნება არც საოკუპაციო ჯარი ქვეყანაში აღარ იქნება ჩვენ აღვადგენთ ოსებთან და აფხაზებთან პირდაპირ დიალოგს და ამას აქედან სამეგრელოდან დავიწყებთ კიდევ ერთხელ ამბობ სამეგრელო აღარასოდეს აღარ იქნება ჩიხი სამეგრელო აღარასოდეს აღარ იქნება იმ ძალიან ბევრი უსამართლობის მსხვერპლი რომელიც ასე გულსკენ და წლების განმავლობაში ადამიანს ინო ბურჯანაძე მოსახლეობას ქვეყნის განვითარებას, მშვიდობის დამყარებას, სოციალური ფონის გაუმჯობესებას და რუსეთთან ურთიერთობის დარეგულირებას დაპირდა. პრეზიდენტობის კანდიდატის თქმით, ქვეყნის სოციალური ფონის გაუმჯობესებისთვის მნიშვნელოვანია ახალგაზრდების და ზოგადად მოქალაქეების დასაქმება და ასევე ქართული პროდუქციის რუსეთის ბაზარზე დაბრუნება. სიტყვით გამოსვლის ბოლოს ბურჯანაძე მოსახლეობას 27 ოქტომბერს აქტიურობისკენ მოუწოდა. შეხვედრის დასრულების შემდეგ პრეზიდენტობის კანდიდატი ადგილობრივ მოსახლეობას გაესაუბრა. მანვე ამომრჩეველს მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა.